7 მაისს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ინტერნეტ-ტელევიზია „ჯეული ტივი“ ლითფორუმმა ებლითფომ ჟურნალ „არტხომლის“ რედაქციამ ლიტერატურული კონკურსის „მე მიყვარს წიგნი“ გამარჯვებული დააჯილდოვა. ირაკლი ქორქიას ნაწარმოებმა ფეისბუქში „ჯეული ტივის“ გვერდზე ყველაზე მეტი მოწონება დაიმსახურა. კონკურსის ორგანიზატორები ულოცავენ ირაკლის გამარჯვებას და უსურვებენ შემდგომ წარმატებებს. ჯეოლი ტევეს ოფიციალურ ფეისბუქის გვერდზე, ჩემი ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი გადააწყდა ამ კონკურსს. მან მითხრა მის შესახებ, პირობები როცა წავიკითხე, მივხვდი რომ შემეძლო დამეწერა რაღაც, რაც ღირებული შეიძლება და ჟიურისთვის ყოფილიყო. სიმართლე გითხრათ, გამიკვირდა როცა გავიმარჯვე, იმიტომ რომ ვიცი საკმაოდ ძლიერი თემები იყო, კონკურენტების თემებსაც ვკითხულობდი. ჩემს თანატოლებს და ვისაც ასაკი უწყობს, ხელს ვურჩევ მიიღოს მონაწილეობა და მონაწილეობაზე უმთავრესი მიიღოს უფრო დიდი სიამოვნება. წერისგან და მე შევეცდები სხვა კონკურსებსაც ვადენო თვალყური მივიღო მონაწილეობა და შეძლებს აკავად გავიმარჯვო.